ამ ორ მტრიალში მე ვეღარ გავიგე პირადად ჩემი კონკურენტების პროგრამები სადა. იმიტომ ძირითადად ჩემი კონკურენტების პროგრამა მთავარი, ძირითადი და ერთადერთი არის სალომე ზურაბიშვილის დისკრედიტაცია. მე პრაქტიკულად თუ გადახედავთ და თავაზობ ამ მომრჩეველს რომ იმათმაც შეხედონ, მედიაში არ ჩანდა. თუ მაგრამ სამაგეეროთ სალომე ზურაბიშვილი ისმის ყველა გადაცემაში, ყველა დებატში და ვარ ერთ-ერთი და ერთადერთი თემა ამ რაღაცა ძალიან დაკადაკა და დაპირისპირების და მე მგონი რომ ეს არის არამხოლოდ არა ის კამპანია, ის ევროპული კამპანია, რომელიცთვისაც ვემზადებოდი, რომელიც შევთავაზე ყველას და რომელიც ვერა და ვერ დაწესდა ამ ქვეყანაში, მაგრამ იმედი მაქვს რომ გადავალთ მერე ამაზე. მაგრამ ამავე დროს ეს არის იმ შუღლის, იმ სიძულვილის, იმ დაპირისპირების დათესვა, რომელიც არის ძალიან დიდი საფრთხეა. სწორედ ამ რეგიონში, ახლოს ამ საზღვართან არსებულ ადმინისტრაციულ ხაზთან, რომ იმიტომ რომ ვინ სარგებლობს ამითი? ჩვენ თუ დავუსვამთ ჩვენ თავს ამ კითხვას, ვინ ყოველთვის სარგებლობდა, ვინ ყოველთვის ცდილობდა რომ ეს შიდა დაპირისპირება გაეძლიერებინა და ამითი დაეყო ქვეყანა და ესუსტებინა? ვინ შეიძლება ისარგებლოს საზღვარგარეთ იმითი რომ ვიღაცები აქიდან იმათ გააქვთ გარეთ ჩვენ პარტნიორებთან და სხვადასხვა ორგანიზაციებში და მედიაში საზღვარგარეთ, რომ თურმე საქართველოში არ ყოფილა ერთობლივი ხედვა თუ ვინ არის აგრესორი ომში. ეს არის ძალიან დიდი დანაშაული ქვეყნის მიმართ, არა ჩემს მიმართ, იმიტომ რომ მე რაც ვარ და მე ჩემი თავის დაცვა შემიძლია იქაც და აქაც. მაგრამ ქვეყნის მიმართ, რომელიც უნდა იყოს ამ საკითხზე თუ სხვა არა, და ეს იყო მაგალითი, ვთქვათ, ემიგრაციის, სადაც ბევრი სხვადასხვა მოსაზრებები იყო და პარტიები, მაგრამ ერთ თემაზე, დამოუკიდებლობის თემაზე, ყველა იყო გაერთიანებული. და დღეს, როცა გაგვაქვს და არასწორი სურათი, იმიტომ ჩემზე რაც უნდა თქვან, მაგრამ ის, რომ საქართველო არის დაყოფილი ამ საკითხზე, არ არის სწორი, არ ასახავს რეალობას, არის ცრუ რეალობა გატანილი გარეთ, რომლითაც მხოლოდ რუსეთმა შეიძლება ისარგებლოს.